2021 დახუნძლული იყო დრამატული პოლიტიკური მოვლენებით. არჩევნებმა პოლიტიკური დაძაბულობა ვერ განმუხტა. ამ არჩევნებამდე მისასვლელი გზაც უმძიმესი იყო. გაზაფხულზე ევროპელი პარტნიორების შართულობით შეიქმნა დოკუმენტი, რომლის პუნქტები ხელისუფლებამ არ გაითვალისწინა და ბოლოს საერთოდ გავიდა შეთანხმებიდან. შარლ მიშელის დოკუმენტის შექმნამდე კი იყო გახარიას გადადგომა და ღარიბაშვილის პრემიერ-მინისტრად დანიშნა, რასაც მეორე დღეს ოპოზიციის ლიდერის ნიკა მელიას დაკავება მოყვა. მთელი ქვეყანა პირდაპირ ეთერში ადევნებდა და თვალს, როგორ შემოარტყა ხელისუფლებამ ალყა მთავარი ოპოზიციური პარტიის ოფისს და შენობა შტურმით აიღო. 23 თებერვალი 8 საათი ახალგაღვიძებულ ქალაქს უჩვეულო სანახაობა დახვდა. საგანგებოდ გაშლილი სახანძრო კიბე ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ოფისზე მიედგათ. ამ გზით სამართალდამცველები შენობაში შესვლა ცდილობდნენ. ეს სამაშველო ოპერაცია არ ყოფილა. Им დღეს ხანძარი ნამდვილად გაჩნდა, თუმცა პოლიტიკური ხელისუფლება მთავარი ოპოზიციური პარტია შტურმით აიღო. მელიას დაკავება მარტივი არ ყოფილა. ლიდერ საკუთარი მხარდამჭერები სიცოცხლის ფასად იცავდნენ, თუმცა ოცნებისთვის ხალხის ნება დაბრკოლება არც ამჯერად ყოფილა. ხელისუფლება მოქალაქეთა სიცოცხლე ისევ გარისკა. თუკი რამეზე ნერვიულობდი იმ დღეებში, ნერვიულობდი აი პროვოკაციის აღმოფხვრაზე და მათთვის შესაძლებლობის არ მიცემაზე, რომ სისხლი დაეგვარათ და მერე არა მარტო ჩემი პატრონობით დასრულებულიყო, არამედ ძალიან ბევრი ადამიანი, მინიმუმ რამდენიმე ათეული ადამიანი იქნებოდა დაკავებული, მინიმუმ. როდესაც პატრონობას ეხება საუბარი, ის მძიმეა. ხო, ყოველ შემთხვევაში, აი ზუსტად აი ამ შენობაში და რატო დაიწყო აი ამ ოთახში. Вот, гоня, вот, ави, ар даухарет, усамართლობას და ასე უნდა ძიმე იყო, მაგრამ აყვავეს უყალოდ არჩაულია საზოგადოება მიშოცილად მიმაჩნია, რომ გამოფხიზ და მათ შორის საერთაშორისო საზოგადოება. აქ ახალი პოლიტიკური პროცესი იწყება, თუმცა ამაზე მოგვიანებით. მანამდე ნახოთ, რა დაუჯდა ოცნებას ოპონენტის დაკავება. მე მივიღე გადაწყვეტილება, გადავდგე დაკავებული თანამდებობაზე. ოპოზიციის ლიდერის დაკავება ქართულ ოცნებასაც ძვირად დაუჯდა. პარტიამ რეპუტაციულ ზიანთან ერთად საუკეთესო კრიზის მენეჯერად წოდებული პრემიერიც დაკარგა. აქ უკვე თვით გადარჩენის ინსტინქტმა იმძლავრა და პარტიამ თავდაცვა თავდასხმით სცადა. ქართული ოცნების მთავარი სამიზნე ახლა უკვე ყოფილი თანაგუნდელი გახდა. ვინც აღმოჩნდა კურდღლით 18 თებერვალს დავინდა. დახარია მოინდომა სხვის ბუდეში კვერცხის დადება. უღალატა სახელმწიფოს და უღალატა გუნდს. ოცნებამ ყველაფერზე ხელისმომწერი პრემიერის ძებნა დაიწყო და იპოვა კიდეც. ერთხელ გაშვებული მეორედ დააბრუნა. მალევე გამოჩნდა, რომ ფსონის წორად დადო. ბატონებო, უგაცრავად, თქვენ მოგმართოთ ნაცმოძრაობის წარმომადგენლებს. თქვენ რატომ რჩებით პოლიტიკაში დღეს? ამ ძიმე წარსულის მემკვიდრეები. შემოქმედები. როცა ხელისუფლებას თავი ქუჩი ეგონა, წისქვილის ქვა მოტრიალდა. კრიტიკის ტალღა მსოფლიოს ყველა ქვეყნიდან დაიძრა. ამერიკა ღრმად არის შეშფოთებული ნიკა მელიას დაპატიმრებით. მოვლენები, რომელიც გასულ ღამეს თბილისში წარიმართა გულდასაწყვეტი სანახაობა იყო. შეწუხებული ვარ ოპოზიციის ლიდერის ნიკა მელიას უსამართლო დაჭერის გამო. პოლიტიკური კრიზისი ხმავდება. ეს უზარმაზარი უკან გადადგმული ნაბიჯია საქართველოსთვის. აქ ოცნებას ფეხი კიდევ ერთხელ დაუცდა. ოპონენტების შემდეგ შტურმი პარტნიორებზეც მიიტანა. ტარფს არნიშნავს ამ ადამიანის განცხადებები ჩემთვის პირადად და ჩვენი გუნდისთვის. მენტორ უტონის საუბარი. ქართულ ოცნებასთან თუ საქართველოს სხვა წარმომადგენელთან თუ მოქალაქესთან უკვე მესიჯია. არ დავიწყოთ ფუნთუშაში ქიშმიშების ძებნა. თუმცა სანამ ოცნება ფუნთუშებსა და ქიშმიშებზე ლაპარაკობდა, თბილისში ევროპული საბჭოს პრეზიდენტი ჩამოვიდა. პოლიტიკური დიალოგის დრო დადგა. მე ვარ მზად ამ შეხვედრას დავესრო. დადგა იმის დრო, რომ ფასილიტაციიდან გადავიდეთ მედიაციაზე. პირველ შეხვედრაზე იყო ძალიან მძიმე განწყობა ყველა მხრიდან. ძალიან მძიმე საუბარი შედგა ჩვენ შორის თვითონ შეხვედრის დროსაც, მათ შორის ღარიბაშვილთან პირადად. შემოგთავაზეს დოკუმენტი, რომელიც იყო შეჯერებული მისი აზრით სხვადასხვა პოზიციების ნაზავი. ის დოკუმენტი საბოლოო ჯამში სამწუხაროდ არ იქნა მიღებული ქართული ოცნების მიერ.
Документы Ромазе Джапаридзе саубробс мале сазугадуэбама цинаха иси ყო ექვს პუნქტიანი შეთანხმება, სადაც პოლიტპატიმრების საკითხში მელია რურუას გათავისუფლება იგულისხმებოდა და ბადამდელი არჩევნების შესახებ ეწერა, რაც ოცნებისთვის განგაში საფუძვეს ქმნიდა. Амитом როცა შარლ მიშელი ქვეყნიდან გაისტუმრეს, ნაცად ხერხს მიმართეს. Ბადამდელი არჩევნების საკითხი არის დახურული. Პოლიტპატიმრები ჩვენს ქვეყანაში არ არსებობენ. Харибашвилс ეგონა იმ ერთიკაცის მსგავსად მისი ტრიუკიც გაამართლებდა, თუმცა შეცდა. მიშელმა მალე საქართველოში პირადი წარმომადგენელი გამოგზავნა. Აქ იწყება რთული და ხანგრძლივი მოლაპარაკებების პროცესი. Арес оппозиции с радикалури нацели. Молапаракеблема ვერ შეძლეს ტექსტის დადება, რომელზეც ქართული ოცნება ითხოვა, რომ ჩვენ ამ ტექსტს ვაწერთ ხელს. Რელო არ მოაწერს ხელს. Სამწუხაროდ არ ყოფილა კომპრომისისთვის მზაობა. Ушедегот дасрулебул раундс мале მეორე მოხვა. დანიელსონი საქართველოსი ისევ ჩამოვიდა. Мартиვი არც ეს ეტაპი აღმოჩნდა. Ქართულ ოცნებას დასათმობი ბევრი ჰქონდა. მე ვიცი ძალიან კარგად კითხვა ევროპელი კოლეგების რეაქციის. Да, მე ვხედავდი, რომ როგორ იზრდებოდა ფრუსტრაცია ჩვენთან მიმართებაში. Холо ჩეთახმება იყო ამ ვითარებიდან გამოსავალი. Სწორედ ეს გახდა წყალგამყოფი მასსა და მის პარტიას შორის. პარტნიორების წნეხი იზრდებოდა, დროკი მცირდებოდა, ხელისუფლების ზეწოლა პატარა ოპოზიციურ პარტიებზე მძიმდებოდა. ნელ-ნელა ეს ერთობა ძირღვეოდა. პროცესი ლოგიკურ დასასრულს უახლოვდებოდა. Ამ დროს მოლაპარაკების მაგიდაზე გაჩნდა დოკუმენტი, რომელიც საბოლოო იყო და გადახედვას აღარ ექვემდებარებოდა. ჩვენი ამერიკელი და ევროპელი პარტნიორები მაშინ ვიცხადებდნენ, რომ ისინი დადგებოდნენ ამ შეთანხმების უკან და შეასრულებინებდნენ და იქ იყო შეთანხმებაში მაგათაც საარჩევნო სისტემის ცვლილება და დაბალ ბარიერიან და პროცენტიანი ბარიერით სულ პროპორციული სისტემა, რომელიც ჩემ ეს იყო ყველაზე მნიშვნელოვანი პუნქტი, რასაც მე ვლობირებდი. საკონსტიტუციო ცვლილებებთან ერთად ამ დოკუმენტში ეგრეთ წოდებული 53%-იანი ჩამკეტი განისაზღვრა, რაც შეეხება ნიკა მელიას ის გირაუთი გამოვიდოდა, რომელსაც ევროკავშირი გადაიხდიდა, გიორგი რურუას კი პრეზიდენტი შეიწყალებდა. ცხრამეტი აპრილი 20 საათი ორბელიანების სასახლეში ხელმოწერის ცერემონია შედგა. ამ ღონისძიებას ევროპული საქართველოს ლეიბორისტული პარტია და ნაციონალური მოძრაობა არდასწრებია. ყველას თავისი სიმართლე ჰქონდა. ეს მიდგომა აქვს, რომ ხო, ნუ რახან პარტნიორობა თქვენს ჩვენს უნდა გავაკეთოთ. და მე პასუხისგებლობას იცილებ თავიდან. ზღაბა რა გვექნა. არ უნდა გქონოდა რა თანმიმდევრული პოზიცია უნდა ქონოდა. თავისუფლების სანაცვლოდ მე მაგალითად მაკო გომურის თვალების ანონთხელს თავისუფლება ვაჩუქე და არ მოვაწერე, ეს იყო ერთადერთი მიზეზი. მათ კი ვინც დოკუმენტს ხელი მოაწერეს, ვალდებულებების შესრულებას შეუდგნენ. 27 აპრილს ოპოზიციის ნაწილი პარლამენტში შევიდა. რეგისტრაციიდან მალევე გიორგი რურუამ ციხე დატოვა. 27 აპრილს შესვლა იყო კონკრეტული ერთი ადამიანის გათავისუფლებას, გიორგი რურუას გათავისუფლების ამბავი იყო. ეგ რეგისტრაციას თუ გავილდით, გათავისუფლებდნენ მაგის გამო. საპატიმროდან გამოვიდა ნიკა მელიაც. აქ ქართულმა ოცნებამ ვალდებულებების შესრულება დაასრულა. ჯერ უზენაესი სასამართლოს მოსამართლეები დანიშნა მასში, როცა დოკუმენტის მესამე თავში ხაზს გასმით ეწერა, რომ მოსამართლეთა განწესება უნდა შეჩერებულიყო. დოკუმენტის ხელმოწერიდან 100 დღის თავზე აშკარაა, რომ მან თავისი მისია შეასრულა და თავი ამოწურა. ხელშეკრულება ჯერ ნაბიჯ-ნაბიჯ არ ყვია. მალე ეს თამაშიც მობეზრდა და მიშელის შეთანხმება ანულირებულად გამოაცხადა. გვითხრა, რომ საკონსტიტუციო ცვლილებებს მიიღებდა, თუმცა ამასაც კეთილი ნების ნიშნად. მოვლენებს გავუსწრებდა, აქვე გეტყვით, რომ ეს კეთილი ნებაც ახლა ჰაერში კიდია. სასამართლოს ამბავზე უტიფარი გადაგდება, საარჩევნო რეფორმაზე წყალი აბსოლუტურად, ეს არის უბრალოდ ან თავის მოწყობა, ან უხშიად უტიფარი საზოგადოების შესწონაში ყვა. ნაციონალურმა მოძრაობამ ბოლოს დოკუმენტს ხელით მოაწერა და პარლამენტში ჩევიდა, თუმცა ეს უკვე უკან მიდევნებულ ლამპარს გავდა. ქართული ოცნება პარტნიორებმაც დასაჯეს. ევროკავშირმა საქართველოს მაკროფინანსური დახმარების გარეშე დატოვა, ხელისუფლებამ კი სცადა დაბერწმუნებინათ, რომ დახმარებაზე უარი თავად თქვა. ხალხი დაუჯერებელ ტყუილში დააჯერო ეს ხომ რუსული ტექნოლოგია, სუვერენული დემოკრატიაც კრემლის ხელწერაა. ევროპარლამენტარი არ არის ჩემი უფროსი. თუ მათ აინტერესებს რეალურად საქმის ვითარებაში არჩი გარკვევა,
მათუნდა გაარკვიონ და რა ზედაპირული განცხადებები აკეთებ. დღეს 31 დეკემბერია, ჩვენ კი ისე ვიქვართ საიდანაც დავიწყეთ, ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ოფისში. აქ ისევ პროტესტია, ისევ პოლიტიკური მართლმსაჯულების დასრულებისთვის.